როგორ ვაქციე ჰობი შემოსავლის წყაროდ. მე ვარ ვენახში, სადაც რამოდენიმე წლის წინ დავურგე პირველი სასუფრე ჯიშის ვაზები. პირველ წელს არ ვიცოდი მოვლა, ხშირად ვუცხავდი წყალს და ნესტის გამო შეხვდა ჭრაქი. მართალია გადავარჩინე ვაზები, მაგრამ სუსტები დარჩა და მეორე წელს მარტო რამოდენიმე მარცვალი დავაგემოვნე. ამასობაში ვისწავლე მოვლა. ინტერნეტში მოვიძიე კიდევ სხვადასხვა ჯიშები და მეორე წელს კიდევ 15 ჯიში დავამატე. ეხლა მაქვს 100-ზე მეტი ჯიში და წელს 50 ჯიშამდე კიდევ უნდა დავამატო. თვითონ ნაყოფს რაც შეეხება წელს მაგალითად საადრეო ჯიშები 5 და 8 ლარად გავყიდე. შედარებისთვის რომ ავიღოთ რქაწითელის ლარად და მაქსიმუმ ლარი და 10 თეთრად ვყიდიდი ხოლმე. წელს რქაწითელიც და საფერავიც მთლიანად უნდა ჩავანაცვლო სასუფრე ჯიშებით. ხშირად მეუბნებიან ხოლმე რომ ქართულ ჯიშებს არაფერი ჯობიაო და მაინტერესებს თქვენი აზრი, რას ფიქრობთ ამ თემაზე. კომენტარებში დამიწერეთ რა.